პრემიერ მინისტრის შეფასება დღევანდელ გუშინდელ შემთხვევას. ვანო მერაბიშვილი ხაშურიდან რა მოეხმაურა, ხაშურად ხაშურში მიიწვია მერაბიშვილმა მთავრობის დახურული სხდომა, რას აცხადებს პრემიერი. ამას ახლა ნოდარ სხირტლაძის რან გავიდებთ, ის პირდაპირ ეთერში გვერდობა. ნოდარ, მოგესალმებით. ვანო მერაბიშვილმა ხაშურში მთავრობის ხდომაზე პირობა დადო, რომ გდანისციხეს ყველა ის თანამშრომელი და დამკვეთი, რომლებიც გდანისციხეში პატიმრო შეურაცხყოფას აყენებდა, აუცილებლად დაიშჯება. პრემიერ მინისტრის თქმით უკვე ტარდება შესაბამისი ღონისძიებები ამპირების გამოსავლენად და დასაკავებლად. გუშინდელ გავრცელებულ კადრებთან დაკავშირებით მერაბიშვილს სხვა მეტი არაფერი არ უთქვა, მხოლოდ ამ მოკლე განცხადებით შემოიფარგლა. უფრო მეტი დრო მთავრობის ხდომაზე სხვადასხვა თემებზე საუბარს დაუსმეს, მაგალითად გზების რეაბილიტაციას, გაზიფიცირებას და შიდა ქართში მიმდინარე სხვადასხვა პროექტებს. დანის მეორე საპყრობილეში ჩადენ დანაშაული არის აღმაშფოთებელი, ეს არის ადამიანის ღირსებისა და ღირსების შელახვა და წამება. ამიტომ ყველა, ვინც ამ საქმეში არის ჩარეული, მათ შორის ის ადამიანები, ვინც უშუალოდ იყვნენ ჩარეულები, ყველა არის დაპატიმრებული ან ძებნაშია და ყველა მათგანი წარდგება მართლმსაჯულების წინაშე. წარდგება ყველა შემსრულებელი, დამკვეთი და ორგანიზატორი. პოლიციაში უკვე დიდი ხანია ასეთ ფაქტებს ადგილი აღარ ქონია. მე პირადად უზრუნველყოფ, რომ ამ სისტემაში გამოერიცხოს ადამიანის წამებისა და ღირსების შემოლახავი სხვა ქმედებები. შეხვედრიდან გამოსული მინისტრები ჟურნალისტებთან საკმაოდ ცეცხლადმოწმები აღმოჩნდნენ. კომენტარი არ გაუკეთებია თავად პრემიერ მინისტრსაც. შესაბამისად, არც ერთ მინისტრს არ უსაუბრია იმ თემაზე, დაესმება თუ არა ხათუნა კალმახელიძესა და ბაჩო ახალაიას პასუხისმგებლობის საკითხები. დიდი მადლობა, ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.